მოგესალმებით ამიგო ბოჩემი სახელია რეზერგი და ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ ხალხო მორიგ ვიდეოს ჩემ ჩანელზე. ეს ვიდეო რო არ მოგატყუოთ, მეც არ ვიცი ვაფშე რას შეიძლება, მაგრამ ძირითადად რაღაც საკითხებზე მინდა ვილაპარაკო. ასე რომ შინაარსით რა ვიდეო გამოვა თავიდან ბოლომდე, რა სტილის ვიდეო გამოვა თავიდან ბოლომდე, მეც არ ვიცი რა. მაგრამ ამ ვიდეოში სავარაუდო ძირითადად შევეხები ჩემ კონტენტს, story time ვიდეოებს, რაც ძალიან ბევრ ადამიანს ძალიან უყვარს ჩემ ჩანელზე და წარსულზე, კაროჩე. Rasa s-a mobdit, dreh smida și eu, caroce, story time video, șem ce n-aze, tu stai dan dai cu story time video, bisidia, șem ce n-aze, dați pe urma șele, bai codet, rogor ganui tarda, da, sadam de movida, caroce, dar am mumovali, acum am story time video, eps. Story time video, bip, iruolat, caroce, mi-a ahmova cine, YouTube 0 de sat, metiton zogiet, sakit și dahmare, bazalian, cir de boda, da, sua da mine, ptan, șekit, homeri de boda, imitaro, არ ვიცოდი როგორ მეთქვა ადამიანებისთვის ეგ. რთული იყო ასახსენად დრამაწუხებდა, შიდა დეპრესია მკლავდა ადამიანებს, ვერაფერს ვერ ველაპარაკებოდი, ვერ ვეუბნებოდი და რაღაცა ისეთი ხერხი მჭირდებოდა და ისეთი გზა მჭირდებოდა ამ სტრესის მოსახსნელად, ისეთ ადამიანთან ლაპარაკი, ვისაც დაახლოებით არ ვიცნობდი და დაახლოებით უმიხვდით, რასაც ვამბობ. და ყველაზე კარგი ადგილი რაც ვიპოვე არის სოციალური ქსელები YouTube-ი მაგისთვის. Ert dghes, karoche, shemkhta ert-erti content creatori, ert-erti youtuberi, romomats tavisi videoti, chemi tskhoveba sheleba itkvas, sruliat chetsvala ra. Iset ragatsebze damanpikra, iset ragatsebze sva perspektivi damanakha iseti ragatsebebi, ratsas miakamde egri ar uqurebdi ra. Da, karoche, sheleba itkvas, tunelis bolos, romelis me samudamod bneli megona, ragatsanat sinatle damanakha ra. Amis mere gavagzela chemi gza, tsadi ara ert imkhridan, ara ert gzit tsade chemi sinatlis pauna, da bolos rogorc igna uipove ra. ეს ადამიანი არაფერს არ აკეთებდა გარდა იმისა, თუ თავის პრობლემებზე იმ მომენტში რა პრობლემებსაც მეგავდიოდი, ტიპი აი ესე, როგორც ახლა მე ვზივარ და ყოველას გიყურებთ თვალებში, კამერის წინ იჯდა და ლაპარაკობდა თავის პრობლემებზე. რაც რეალურად შეიძლება გაგიკვირდეთ, როგორ შეიძლება დაეხმაროს ადამიანს რა, მაგრამ როდესაც ადამიანი გიზიარებს თავის გამოცდილებას, თავის პრობლემებთან დაკავშირებით, როგორ უდგებოდა ამ პრობლემებს, თავის გამოცდილებას გიზიარებს ამ პრობლემებთან დაკავშირებით და გეუბნება და გასწავლის იმ გზას, როგორ გადალახო ეგ პრობლემები და ასევე ამ ყველაფრის მოსმენასთან ერთად იგებ, რომ ამ პრობლემებს როდესაც გადიხარ, არც ერთი ადამიანი ისოდეთ ხალხო, რომ მარტო არ ხართ, მათ შორის მეც, რომ მივხვდი, რომ ამ რაღაცა პრობლემაში მარტო არ ვიყავი და ძალიან ბევრი ადამიანი გადიოდა ამ პრობლემას, როდესაც თავი ყველაზე შებოჭილი და ყველაზე მარტო მეგონა, ეს იუთუბერი დამეხმარა რა და ამ ადამიანის ვიდეომ რაღაც უდიდესი და ამ ადამიანის ვიდეომ რაღაც უდიდესი მოტივაცია მომცა, ისეთი რომ ყველაფერი შეიძლება ითქვას, როგორც თქვი, სულ სხვა თვალი დამანახა და ასე ვთქვათ, მუღამი მომცა, რომ ცხოვრება გამეგრძელებინა. Ამის მერე გადავწყვიტე მეც ჩამეტე რა ესეთი story time ვიდეოები, რომელზეც არაერთი საინტერესო რაღაცა მომიყოლია, კამერის წინ როდესაც ჟდები და ყველანაირი ედიტის გარშე ლაპარაკობ. შენ პრობლემებზე, შენ სხვადასხვა თემებზე ცხოვრებისთან, ცხოვრებისეულ გამოცდილებაზე, რა გადახდენია თავს, როგორ და ამ ყველაფრის ხარჯზე სხვა ადამიანები შენი მაყურებელი რაღაცა სწავლობენ შენგან და შეიძლება შენგან ისეთი მაგალითი აიღონ, რომ მე ეგ პრობლემას შენ ცხოვრებაში ადამიანმა აღარ დაუშვა რა. მსგავსი სტილის ვიდეოები სოციალურ ქსელებში ძალიან ბევრია რა. ასეთი სტილის ვიდეოებს ქვია story time ვიდეოები ხალხო. ხო და ესეთი story time ვიდეოები ძალიან მომეწონა, მეც შემოვიტანე რა ჩანელზე. 1000 საკითხს შევხები ვარ, ამისთვის დაჟე სული პლეილისტი მაქვს, რომელსაც ეკრანზე გამოვაჩენ და შეგიძლიათ გადახედოთ. თუ მე რამე არ მეშლემ, ამ პლეილისტში მაქვს 20 ვიდეომდე. ხოლო გამომდინარე იქიდან, რომ ამ story time ვიდეოებში ჩემი ყველაფერი ვაფშე, რაზეც მინდოდა მომეყოლა ცხოვრებაში YouTube-ზე, რაზეც მინდა, ნუ არის ერთი ზოგიერთი თემა სამწუხაროდ, რასაც ვერ შევეხები რა, იმიტომ რომ სხვის პირად უსახება ან ძალიან არასასიამოვნო იქნება მაგ საკითხზე ვიდეოების გაკეთება, ხო? ამიტომ ზოგიერთ ვიდეოზე პროსტა ვერ გავაკეთებ story time ვიდეოს, ზოგიერთ საკითხზე უბრალოდ. მაგრამ უმეტესად საერთოდ აი რა საკითხებზეც მინდოდა რომ ეგეთი სტილის ვიდეო გამეკეთებინა, ფაქტიურად ყველაფერზე უკვე მაქვს ხალხო, რომ პლეილისტს როგორც თქვი, შეგიძლიათ გადახედოთ. თუ ვინმეს გაინტერესებთ, კაროჩე, რამე და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ story time ვიდეოებით ძალიან საინტერესო და ძალიან მაგარი კონტენტი წამოვიჭრე დაჟე მე მგონი YouTube-ზე რა, თუ მე რამე არ მეშლება, ესეთი სტილის ვიდეოები ქართულ YouTube-ზე შეიძლება იყო, მაგრამ ასე ვრცლად მე მგონი არავის არ გაუკეთებია, ხო ეგრეა story time ვიდეოები, როგორც მე ვაკეთებდი რა. და მომავალშიც მინდა გავავრცელო და უფრო წინ წავიდეს ესეთი სტილის ვიდეოები. მაგრამ დღესდღეობით ზუსტად თქვი, რომ მე მინდა ვილაპარაკო ამ story time ვიდეოების მომავალზე. იმიტომ რომ ფაქტიურად დღესდღეობით ხო აი ყველანაირი პრობლემა რაც მქონდა, ყველანაირი დეპრესია, ყველანაირი რთული პერიოდი ცხოვრებაში, რაც მე თქვენ გაგიზიარეთ, რაც თქვენთვის მომიყოლია, ეგ ყველაფერი ძალიან დიდი ხნის წინ იყო ხალხო რა. მაშინ ჯერ კიდე პატარა ვიყავი სვეჩი და შეიძლება ითქვას, რომ აი ბიჭობის ბოლო წლებს გავდიოდი ამ ბავშვობის საბოლოო ასაკს რა. ეგ ყველაფერი იყო ჩემთვის, ალბათ ვიტყოდი ბავშვობის ასაკიდან გარკვეულწილად ბიჭობის ასაკამდე რა. Ну, ყველაზე მეტად ალბათ ვიტყოდი, საიდანაც იყო ყველაზე ეგეთი რთული პერიოდი, ალბათ ვიტყოდი, რომ იყო 16-დან 18 წელს, 18 წელსო გავხდი, დაიწყო ეგ პრობლემა, კაროჩე რა, მოხდა ეგ პრობლემები
Da, caroci, ți-auide, da, e problema, bicanul, uite, arta sadrat, huelaze maximum, mozda sa, mozda ot, landera, ta izusta, dozda ot, hrc, rezo, gauhte, ai mag, momenti, gegoneba, ce mți horba și ragața, gadair, tora, ronic, uș, atar, agar, haruke, hohte, bicanul, uite, e problema, da, e depresie, bicanul, atole, ce am sta, ți horba zginat gure, psa, da, tu ginaro, momo, aliho, tu ginaro, momo, alik, condesmetki, ce mți-a sudhari. Gamut cum arumeli certhel, ertma, zalen, mișlomovan, mada, zalen, sa orul, mada, mene, mamitha, ce mți horba și, e gariso, tu, save this gun, am o sul strâmbă, sadamieni, schorebe și arasul de sam, moicment, da, ce am o idee, ho, siharul is gun, am o sul strâmbă, iar arasul de sam, o ghivaura, e ghicit cu abimitra, e ghicit cu abimitra, e ghicit cu abimitra, dar o dau pic de martali, ho, e gra, dar asta armindo, dar o ce mi tau, isar cașiu, ce au ihede, budim, teli ce mi schorebe, si sos lisbolon, e gre menahara, dau de chide, gadau, tu, tu, schorebe, ahali pursilan, da, mi-ți rocaroce. Da, ce garco udone zic, ide gamici, da, magram, trez greu, bi ce mi liau, tcaro, o lanari problemi, zgan, o lanari stres, zgan, da, o lanari depresi, zgan, sub tavar. Da, zan, miharia. Rap li usebi, actara minusebi, magas, ra, e haru dau pic te drog, dau hedo, ca ce am probleme, zdam, depresias. Probleme bi da minusebi, sa axro, zalian beuri, mnișnulomani dro, da, mahar, juna, ahal, gazr, doba, și imitero, pacti urat, șuidi, ruat, lizadi, es probleme bi da, es depresia, și elevait, cu asom, ciam dara, ta armazre, da, imi suple baso, bedinieri, copili, ca ui, anis, copili, ca ui, vincuar, hohtebi. Mara, li usebi, sa axro, am hola per mara, rogor, sata urdan, gamum din are, mi hotebi odit, am hola per mama, axia, sa tot, bulletproof, adra, bulletproof, hola, zgeță, ne bat carci, nici n-au stuia gauntars, magam am varianti bulletproof, ratma undari, cola peri gadatantim, nici n-au bitari, sunt cuat depresia gauntari gauhti și eleba itcuas. Rasi și n-au depresia gauntari, da? E garistro, pacti urat, ce mze ucue depresia, probleme bi, nerviul oba, tazabul oba, ucue agar mokme depsra, anu imdenat imdenat beuri sudi mohta ucue caroce și eleba itcuas ce mți horebași. Da, este situația și oricum, oila pe rimohte nilia, hohte bit sudi, da, nu, u cu ise warro, amaze sudi, da, unda mohte, hohte bit șeuz lebelia, da, am oila pe rima probleme, am oila pe rima depresia, am nerviul oba, am oila pe rima șeile, ba, itcu asro, maxia bulletproof, da, am oila pe rima, am bob si emagi, timitro, zan, miharia, ro, dreses gzara, ca mă uiare, ca mă ulili magta, dres ce mze, uapșe probleme, bi, agar mușau, sa imagatat, ai, oți sta samit li s-o uica, uite, o zda, ertic li, sunat, trametic, trametic li s-o, ca sa sudi tu hteboda, ce mți horebași, pani, ca și uarde bodi, da, nerviul obdi, ai hmertorat, ochte baie, se da, suda tohte bodi homera, ai depresia mețe boda care o cer, ai hoelana i halis cargaudis, aulis, samsahuris, schoreba mezis reboda, ai titoulit rizgatene bam zulda, ara gata depresia romețe boda, da, depresia kide i se tragața, hohte bitro, hoela da mia se marte bara, șeleba bicis gamodagi martosek tu gogohar, gogos gamodagi martosek tu bici hanu, genderi da interese bi șeleba șesul, da minima, concretul dar mi dero, e gata ceacio, ceau sa magram, mihtuit hora sa smambo, hoe griaran, depresia șeleba gamuitio, sa ta smara gata am rau, nebismere adamis schorebași, hoela adameni individualuri da schoana ida schorobs. Magram, dres reobit me miharia da stiamakit uambobi masro uke im dones mi uahtie. Rodesat ragața cudi hteba, ho? Rodesat ragața iseti hteba cem schorebași da cai ragața mrate cuda duna imok medos cemze? Uke rogoru arici, nikush, ari nerviulo, damșuidi kacerdi, hoela peri mogoare badia, sanam adameni cocali har, hoela problemat gadalahau, tavaria ari nerviulo, și în arciuno, Adamianuba, arapoi panicas, hoela pești dau pic de cuianurat, hirseulat, atsurat Adamianuba, dacă argu am probleme, mi-s mogoare pașii, da, hoela problema, dar odată drone, ne-l-am mogoardeba. Ucue, imaze chiar, picrobru ai, uai, mehmerto ragața sudichteba da sudatoro, perichitra, ucue, goniba suabau, hoela ne-l zilobru, tau za boys goniba, da, uipau, camusaval ze rogor, gada ulaho, es problema, dar rogor și eleba, es problema, mogoardes. Albate gari si mis mizezi, ruar mogat ut, akam de meci tonac arvicodi, magis mizezi, ai comagram, albate scola peri, asak taner stad modista, hoela adamieni este htebanu, menahda darvici, schobiro gorarian, am tema za dita, scola adamieni ptan armila parakia, magram, rodesat scaruce, ce mtau supic tebi, albate grațari, se gari so, schorobi se ugamusile bastaner stad, e hoela peri, memgoniro, hoela adamienatan modista, da imediat cu intanac mogu egro, o adretu guian mi-o altim donezero, am probleme bizna depresii zgan, gata ușu de vid caroși, da, șez lept imasro, rațeba cargat focusit de cuenț horebas, da, imediat rațeba adreul asakși. Ce am tuis magalita de asak i daic ho, oți da otrit lida, nu-ți da e cu samte. Imediat ma cuscuen ide upro adre daic lept, magasak sta, upro male mi-o te bitro, tschorebași caroce, rațu pro naclep sinerviule, badamieni de naclep dros da aharjau, ima damien eps, da im si sule leps, rați șen dros arim sahureps, ho? Mi tu cate zi, da, imitaro, es horeba izidat zalian muklea, halhoda, es horeba izidat zalian hal muklea, da,
ერთადერთი რაღაცა რაც გაგვაჩნია ამ ცხოვრებაში არის ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი დედამიწაზე, რაც ყველა ადამიანს გაგვაჩნია, ეგ არის დრო რა. და ჩვენ წვეთ ამ ცხოვრებაში, ხო, ამ ჩვენ დროს, რომელიც ჩვენს მიმართ არის მიმონიჭებული ბუნებისგან, ღმერთისგან თუ ცხოვრებისგან, ამ დროს როგორ გამოვიყენებთ რა. ამიტომ ყველა ადამიანს გაგიწევდით რეკომენდაციას, ყველა ადამიანს მოგცემდით რჩევას, როგორც ძმა, როგორც ოჯახის წევრი, რომ ეს დრო, რომელიც თქვენს მიმართ არის განკუთვნილი ცხოვრებისგან, ღმერთისგან თუ ბუნებისგან, ხო, დახარჯოთ ეგ დრო თქვენთვის საყვარელ ადამიანებთან ერთად, ადამიანებთან ერთად, რომლებიც გიყვართ, ადამიანებთან ერთად, რომლებსაც უყვარხართ და ადამიანებთან, რომლებიც გაფასებენ და თქვენ აფასებთ სვეტში. იმიტომ რომ როგორც ვთქვი, ანუ ეს ცხოვრება ისედაც ძალიან ხანმოკლეა და ნაღდა და არ ღირსო ვიღაცა იდიოტ გოგოებს, ან ვიღაცა იდიოტ ბიჭებს დაახარჯოთ ეს ცხოვრება და ეს მნიშვნელოვანი დრო, რომელიც უკან აღარასოდეს აღარ დაბრუნდება რა. ამიტომ გამოიყენეთ ეს დრო ჭკვიანურად და იმედი მაქვს, რომ აი ამ მომენტს, როდესაც თქვენს აი მიაღწევთ იმ დონეს, რომ თქვენ იტყვით თქვენ თავზე, რომ აი მე ვარ bulletproof. მიხვდი რასაც ვამბობ? აი დღესდღეობით სიამაყით შემელია თქვა ეგ რა. Bulletproof-ში პირდაპირ ნიშნობით ტყვია გამოტას, რა თქმა უნდა არ გულისხმო, მაგაზე ორი აზრი არ არსებობს და იმედი არც მჭირდება მაგის თქმა, მაგრამ მაინც ვიტყვი. Bulletproof-ში გულისხმობ იმას, რომ ადამიანი უკვე იმდენ რაღაცას გამოცდილებას იღებ, რომ უკვე ხდები ბიჭიდან კაცი, ხო მიხვდით რასაც ვამბობ? და გოგოდან ქალი რა. აი მაგის თქმა მინდოდა სვეჩი. და აი ამ გამოცდილებამ, კაროჩე, და აი ამ ცხოვრებისეულმა ექსპერიენსმა, რაც მე მომცა, ხო, აი მაგან მე გამხადა, მაგათაც შემიძლია ვთქვა, რომ bulletproof-ი. და აი ეს bulletproof-ი რასაც გულისხმობ, ხო, შეიძლება ცუდი რაღაცაა, იმიტომ რომ იმდენი ცუდი გემართება ადამიანს, რომ ბოლოში უკვე ეჩვევი რა. მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად იღებ ცხოვრებისეულ გამოცდილებას, სწავლობ როგორ მოაგვარო ეგ პრობლემები და სწავლობ იმას, თუ როგორ არ უნდა დაგინგრიოს მაგ პრობლემებმა ცხოვრება, ხვდები? შენ ცხოვრებაზე შენ გაქვს გავლენა და არა ვიღაც იდიოტ გოგოს რა. შენ ცხოვრებაზე შენ გაქვს გავლენა და არა ვიღაც იდიოტ ბიჭს. მიხვდი რასაც ვამბობ? შენ ცხოვრებაზე შენ გაქვს გავლენა და არა რაღაცა პრობლემას, რომელიც ნებისმიერ ადამიანის ცხოვრებაში შეიძლება სრულად რენდომად გაჩნდეს რა. და ზუსტად მაგას ვამბობ, კაროჩე რა. აი როდესაც იმ ეტაპს, იმ ასაკს და იმ დონეს მიაღწევთ, ჩემი აზრით, ღმერთ მაქნას რაც შეიძლება მალე გააკეთოთ, ეგ ყველა გოგომ და ყველა ბიჭმა, ვინც ამ ვიდეოს უყურებს, როდესაც იმ დონეზე მიხვალთ, რომ უკვე აი ეგ მაგ პრობლემების დაძლევას ისწავლით, სიამაყით შეგიძლიათ თქვათ, რომ თქვენ ხართ bulletproof-ი სვეჩი. და ზუსტად აი ეგ მე 24-დან წლიდან უკვე დამეწყო ეგ ყველაფერი, უკვე დავამუღამე და დღესდღეობით თავისუფლად შემიძლია თქვა, რომ მე ვარ bulletproof-ი, როგორც ამ YouTube ვიდეოს სათაურს დავარქმევ. კაროჩე, აი ეგრე დავარქმევ სავარაუდოდ რა. და ძალიან ისეთი უცნაური ვიდეო გამოვიდა და თან საინტერესო რო არ მოვითხო, იმიტომ რომ ესეთი სტილის საკითხებზე სვეჩი ნაღდა არ მინახავს, ვინმე YouTuber-ი ლაპარაკობდეს, განსაკუთრებით ესე face to face, როგორც მე გელაპარაკებით და ესე გულის სიღრმიდან გეუნებით ყველაფერს, კაროჩე, რა ტრიალებს ჩემ გულში, რა ტრიალებდა ჩემ გულში, მომავალში რა გეგმები მაქვს და ხომ მიხვდით რასაც ვამბობ რა. ხოლო დალში რავით, უიმეს რამე გაინტერესებთ, როგორც ვთქვი YouTube-ზე ჩემ კომენტარებში, ნუ უმეტესად ტროლი კომენტარებია, სიმართლეს გაუმარჯოს, მაგრამ არის ხოლმე ბევრი საინტერესო კომენტარები რა, ასე რომ თუ უნდა რაღაცა გაქვთ სათქმელი, თუ უნდა რაღაცის გაზიარება გინდათ, ჩემი თავი გენაცვალოთ, ძალიან გამიხარდება თუ გამიზიარებთ კომენტარებში და ყველა კომენტარს მოვისმენ, ყველა კომენტარს წავიკითხავ, პასუხსაც გავცემ შეძლებს დაგვარად და ყველა კომენტარს შევეცდები, რომ გავითვალისწინო და გავიაზრო რა. ეგ იყო და ეგ ამიგობებო. ასევე ერთ პატარა რაღაცას ჩავსვავ კიდე, თუ უნდა რაიმე გაქვთ ჩემთან პირადად სათქმელი, ან პოსტა გერიდებათ კომენტარებში მაგის თქმა, ან ჩემთან კიდე რაღაც თემაზე ლაპარაკი, ვინც არის სოციალურ ქსელებში, თუნდაც TikTok-ზე ან Instagram-ზე, ჩემი DM-ები გახსნილია. არავის არ ვაიგნორებ, ყველა ადამიანს წერ, მომეცემა თუ არა საშუალება, თქვენ პოსტა რაღაცა მომწერეთ და პირობას გაძლევთ, ყველანაირ შევესწები, რომ თქვენთან დავილაპარაკო და რაც შეიძლება კარგი დიალოგი მქონდეს. Ну, ეგ რამდენად გამომივანახდა, არ ვიცი, მაგრამ პირობას გაძლევთ, ყველანაირ შევესწები, რომ რაც შეიძლება დიდი ყურადღება მოგაქციოთ თითოეულ თქვენდანს რა. ეგ იყო და ეგ, დიდი მოუბო ყურადღების სამიგოებო, თავს გაუფრთხილდეთ უყვალ და გეუბნებით მოკლედ შემდეგ ვიდეოში. Peace.